გამარჯობათ, მე ვარ გიორგი, მინდა მოგიყვეთ ნამდვილი ამბავი. ერთი პიროვნება არის წონაში, აქ პრობლემა რაღაცა მომატებულია წონაში და უნდა დაკლება დიეტა რაღაცა და ურჩიეს ახლა დიეტაზე იყო ან რაღაცა წონაში დეიკლო, რომ შავი პური კაი არისო, შავი პური თუ იყიდი და ჯამო და იკლებ წონაში, კარგი არისო. მართლაც ახლა ეს წავა ახლა მაღაზიაში, მარკეტია რომელიღაცა, ეიღებს ამ შავ პურს, არც ფას დააკვირდება არაფერს და მიიტანს ამ მოლარესთან დეუბნება, ეს შავი პური მინდაო ხო და ის ეტყვის, რომ ეს პურიო 5 ლარი ღირსო ხო და ესეც ახლა რა აქნას ახლა ეძვირა, მაგრამ რა აქ უნდა გედიხადოს ეს პული და ამიიღო ჯიბიდან ერთი 5 ლარის ხურდა, ასე მუჭამ ხურდა დოუყარა ხო და იყიდა ეს პური და გამოდის მაღაზიიდან და მიძახის. მართლა კაი პური ყოფილა, წონაში დევიგელი ერთი 300 გრამი 300 გრამის ხურდა ჯიბეში, დეიკლო წონა დეიკლო. ხო, კაი პური ყოფილა, წონაში დევიკალიო მართალი არის.